მრთველისთვის მზადება დაიწყო, სახელმწიფო მევენახებს ყურძნის ფასის სუბსიდირებას წელსაც პირდება სუბსიდირების სანაცვლოდ ქარხნებმა რკაწითელი მინიმუმ ერთ ლარად უნდა ჩაიბარონ. 20 აგვისტოდან ამოქმედება შტაბი, რომელმაც რთველის ორგანიზებულად წარმართვა უნდა უზრუნველყოს. ადგილობრივები წლევანდელი მოსავლით და ყურძნის ხარისხით კმაყოფილები არიან. დასკვნითი ფაზა ბოლო ეტაპი რთველის დაწყებამდე. კახელი მევენახეები წელს განსაკუთრებულ მოსავალს ელიან. მოსამზადებელი ეტაპი უკვე დაიწყო და მიმდინარე თვის ბოლოს ქარხნები ყურძნის ჩაბარებისთვის უკვე მზად იქნებიან. მუშა პროცესს მოუსწრო მთავრობის დადგენილებამაც, რომლის მიხედვითაც წელს 1 კილოგრამი რკაწითელის ფასი მინიმუმ 1 ლარი იქნება. იმისთვის რომ ყურძნის ფასი მეწარმეებისთვის მისაღებ ნიშნულზე იყოს, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით რთველი 20-24 კვლავ დასუბსიდირდება. ამ მიზნით ბიუჯეტში 35 მილიონი ლარია გათვალისწინებული. წელს კახეთის რეგიონში მევენახეების მიერ მოწეული ყურძნის შესყიდვის სანაცვლოდ კომპანიებზე გასაცემი სუბსიდია 1 კილოგრამ რკაწითელზე 20 თეთრ შეადგენს. სუბსიდიას კი მიიღებს ის კომპანია, რომელიც 2024 წლის რთველის განმავლობაში შეიძენს და გადაამუშავებს კახეთის რეგიონში მოწეულ არანაკლებ 100 ტონა რკაწითელის ჯიშის ყურძენს და შესყიდული 1 კილოგრამი ყურძნის სანაცვლოდ ჩამბარებელს გადაუხდის არანაკლებ 1 ლარს. ჩვენ წელს ველოდებით რეკორდულ მოსავალს, დაახლოებით 300,000 ტონამდე მოსავალს და რა თქმა უნდა ყველა უწყება ჩვენი სამსახურები მზად არიან იმისთვის, რომ ორგანიზებულად ჩატარდეს რთველი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 10 წელზე მეტია, რაც აქტიურად ვეხმარებით დარგს განვითარებას და არაერთ პროგრამას ვახორციელებთ. ჩვენი მიზანია ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, რომ დაბინავდეს სრულად მოსავალი, მევენახებმა შეუფერხება შეძლონ ყურძნის რეალიზაცია და ინდუსტრიამ გააგრძელოს სტაბილური განვითარება. წელსაც პროცესის წარმატებულ და შეუფერხებელ მიმდინარეობას რთველი შტაბი უზრუნველყოფს, რომელიც 20 აგვისტოდან დაიწყებს საქმიანობას. აქვე აღსანიშნავია, რომ ჯერჯერობით ამის საჭიროება მოსავლის ხარისხიდან გამომდინარე არ დგას, თუმცა სახელმწიფო საწარმოები მზად არიან დაზიანებული ყურძენი ჩაიბარონ ასეთის არსებობის შემთხვევაში. გარდმოსავალს ველოდებით, როგორც რაოდენობრივი, ასევე ხარისხობრივი მაჩვენებლებით. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს შენარჩუნდება რთველამდე და შესაბამისად წელს გამორჩეული ღვინო დამზადდება აღნიშნული ყურძნისგან. შესაბამისად წინასწარ დავშევიკავებ თქვა ამ პროგნოზებისგან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ მზად ვართ და მზად ვიქნებით. რა შეეხება ფას, ჩვეულებრივ საბაზრო ფასების მიახლოვებული ფასებით ხდება ხოლმე ჩარევა ამ შემთხვევაში. რა შეეხებათ მეღვინეებსა და მევენახებს, ისინი სუბსიდირებას მიესალმებიან და ამბობენ, რომ სახელმწიფოს მხარდაჭერას წარმოების წახალისებაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ისინი აღნიშნავენ, რომ დარჩენილია გარკვეული გამოწვევები, რომელიც დაკავშირებულია ძირითადად ლოჯისტიკასთან, თუმცა იმედი აქვთ, რომ საკითხი დარეგულირდება. ლევანდელი წელი კარგი იყო, სიტყვა არ ყოფილა და მარცა ბუნება მოიყვანა მოსავალი, მაგრამ ჩაბარება როგორი იქნება მთავარი, ეგ არის საკითხავი. ძველთან შედარებით რომ დავფიქსირებით, ეხლა კი რა თქმა უნდა მუშა გაჯვირდა, შხამქი გაჯვირდა, მაგრამ მაინც არა უშავრა, ესე ვთქვათ რა, ეხლა სხვა გზა არ გვაქვს. მაგრამ მაინც ყოფილები ვართ მაგით, რომ გვეხმარებიან და ეგეც რო აიყოს ალბათ ვინც ქარხნებმა შეიძლება 20 კაბი კერ მოგცეთ. აქტიურ ფაზაში ვართ ემზადებით 2024 წლისთვის. მისასალმებელია რა თქმა უნდა პრემიერის განცხადება, რომ წელსაც რთველი დასუბსიდირდება, რაც ბოლო წლებია, ბოლო 12-13 წელია ეს ტენდენცია ნარჩუნდება, რაც თავისთავად აისახა ქართული ღვინის პოპულარიზაციაზე, ახალი ბაზრების ათვისებაზე. ქვეყანაში უკვე მასიურად გაიზარდა ვენახების გაშენება. ცნობისთვის, 2023 წელს ღვინისა და სპირტიანი სასმელების ექსპორტმა 455 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც რეკორდული მაჩვენებელია. ასევე აღსანიშნავია, რომ ბოლო წლებში ყოველწლიურად მევენახეები ყურძნის რეალიზაციიდან 300 მილიონ ლარამდე შემოსავალს იღებენ.